დაბადების დღეს გილოცავ, შულო. ასე. ჩვენ შულთან დაკავშირებით რაღაც სიახლე. მელენი კლინიკიდან გაიქცა. პოლიცია ფიქრობს, რომ ეს მისი ნამოქმედარია. სანდა. ილიას, შენ უვარგისი მამა ხარ. მამას გესმის? თუ ვერ ხვდები, რომ შენზე ნაკლებად არც მე არ ვიცი და განადგურებული ვარ. შენ თვალში ისეთი დამნაშავე ვარ, რომ ბოხმისგან ვერაფერს ამჩნევ. გეუბნები, რომ ჯგუფური დანაშაული იყო. როგორ არ გესმის? İlyas seni gözümle gördüm. იმ გოგონებთან ლაპარაკში ისე გაერთე, რომ გარშემო ვეღარაფერს ამჩნევდი. მე რომ არ მოვსულიყავი, ბავშვი კიდევ 3 საათი არ გაგახსენდებოდა და ყურადღებასაც არ მიაქცევდი. მართალი ხარ ასე. მართალი. უვარგისი მამა ვარ. შულო. მოიშვი, მიაღალაგებ. თავი დაანებე. მაბადია ასია. მაგრამ მართალი არ ხარ. ეს წინასწარ დაგეგმილი და კარგად გათვლილი ოპერაცია იყო. მათ ბატონი ჯიმშითიც კი გააცურეს და კლინიკის წინ თავში რაღაც ჩაარტყეს. არ გეწყინოს, მაგრამ ილიას უსამართლოდ ექცევი. კარგი, მან ბევრი შეცდომა დაუშვა, მაგრამ ამჯერად ის უდანაშაულოა. ისინი შენს თავისუფლად მოპარავდნენ მემოს. ასია. ახლა განყოფილებაში წავალ. და გავარკვევ სინამდვილეში რა მოხდა. შენ კი შეეცადე გონს მოხვიდე. გასაგებია? ასე, შულო.